Წავე პოლიტიკური დებატები პარლამენტში საკანონმდებლო ორგანოში პრემიერის ანგარიშის წარდგენა გრძელდება. Ამ წუთებში კომიტეტის თავმჯდომარები გამოდიან სიტყვით, მანამდე კი დეპუტატებს შორის იყო დაპირისპირება. თეონა მანაგაძე ახლა პარლამენტიდან შემოგვერდება პირდაპირ ეთერში და უფრო დეტალურად მოგვიყვება თუ რა ხდება ამ დროისთვის სხდომათა დარბაზში და რამ გამოიწვია დაპირისპირება. თეონა, გისმენთ. ლიზა, ხმაური და დაპირისპირება სხდომათა დარბაზში გამოიწვია საბჭოთა ჰიმნის ჩართვამ ნაციონალური მოძრაობის წევრმა ნონა მამულაშვილმა საკუთარი ტელეფონის საშუალებით სხდომათა დარბაზში ჩართო საბჭოთა ჰიმნი მაშინ, როდესაც ტრიბუნასთან გამოდიოდა ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე მიხეილ სარჯველაძე და ის საუბრობდა ქვეყანაში ადამიანის უფლებების თვალსაზრისით არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით. ნონა მამულაშვილის ამ ქმედებას პროტესტი მოჰყვა მმართველი გუნდიდან, რომ შეძახილების სახით ასევე პირდაპირ მიმართა მას პარლამენტის თავმჯდომარემ კახა კუჭავამ გააკრიტიკა მისი გადაწყვეტილება და თქვა, რომ სირცხვილი არის საქართველოს პარლამენტში საბჭოთა ჰიმნის ჩართვა მაშინ, როდესაც სწორედ ამ სხდომათა დარბაზში ქვეყნის დამოუკიდებლობის აქტს მოეწერა ხელი. ამ მიმართვის შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ მხარეებს შორის პოლიტიკურ მხარეებს შორის ინციდენტი ამოიწურა და გაგრძელდა პოლიტიკური დებატები, რაც შეეხება თავად პოლიტიკურ დებატებს. უკვე სხდომათა დარბაზში გამოვიდა რამდენიმე კომიტეტის თავმჯდომარე, მათ საკუთარ გამოსვლებში დრო დაუთმეს ძირითადად იმ მიმართულებებზე საუბარს და დარგებზე საუბარს, რომელიც მოიცავს მათი საქმიანობის არეალს. მათი მთავარი განცხადებები ეხებოდა ქვეყნის როგორც გამოწვევებს, ასევე მიღწევებს. მათ თქვეს, რომ განსაკუთრებით აღნიშნეს საგარეო მიმართულებით არსებულ მიღწევებთან დაკავშირებით, თქვეს, რომ ქვეყანა რეგიონში არის მთავარი ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, როგორც განვითარების მიმართულებით, ასევე ევროინტეგრაციის მიმართულებით. მათ თქვეს, რომ საქართველოს განაგრძობს ევროინტეგრაციის მიმართულებით სულას. მათ ისაუბრეს ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე განხორციელებულ რეფორმებთან დაკავშირებით. თქვეს, რომ 7 წელი გავიდა დღეს მას შემდეგ, რაც ქვეყანამ ამ დოკუმენტს მოაწერა ხელი. მაკა ბოჭორიშვილმა, ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარემ ისაუბრა იმასთან დაკავშირებით, თუ რა გაკეთდა უკვე ქვეყნის ევროინტეგრაციის მიმართულებით და რისი გაკეთება იგეგმება. აი ახლა რომ ხშირად სარეკლამო რგოლი ტრიალებს წუნია კაცთან დაკავშირებით, რომელიც მის დღეებში არაფრით კმაყოფილი არ არის, აი ამას ემსგავსება ჩვენი ოპოზიცია, რომელსაც არავითარი უნარი არ შესწევს, რომ რეალურად დააფასოს ის მიღწევები, რომელიც სახელმწიფოს აქვს და რეალურად იკამათოს საგნობრივად ისეთ თემებთან დაკავშირებით, რომელიც მნიშვნელოვანია თითოეული ჩვენი ქვეყნის მოქალაქის კეთილდღეობისთვის. დარბაზში არის ხმაური, რაღაც სიმღერებია ჩართული და კარავში შეგიძლიათ ეს გააკეთოთ, ჩაბრძანდეთ და ძალიან დიდი სიამოვნებით ადგილი, სადაც საქართველოს დამოუკიდებლობის აქტს ხელი მოეწერა რუსეთის ჰიმნს რომ აჟღერებთ. ბრავო, ბრწყინვალე მაგალითი არის. სირცხვილი აქვს ალბატონონას. საქართველოს პლენარულ დარბაზში, სადაც საქართველოს დამოუკიდებლობის აქტს მოეწერა ხელი რუსეთის ჰიმნი ჩართეთ თქვენ ახლა. კარავშია შესაბამისი. კარგად აჩვენებს ყველაფერს. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ კარგად დავაფასოთ ის რეფორმები, რაც განხორციელდა ქართული ოცნების მმართველობის დროს. მოგიწოდებთ, რომ გადავიდეთ კონსტრუქციულ რეჟიმში. აღარ არის დრო არც კარვების და არც გაჯიუტების, რომ მათ შორის ევროკავშირის, შარლ მიშელის მოწოდებულ და შექმნილ დოკუმენტზე ხელი არ ვაწეროთ. ახლა დრო არის იმის, რომ ერთობლივად ვიბრძოლოთ ამ პოსტპანდემიურ პერიოდში, შევქმნათ კანონმდებლობა და შევქმნათ კეთილდღეობა ჩვენ თანამოქალაქეებს. თქვენასაც ხატავთ, თითქოს აპოკალიფსია, ქვეყანა იქცევა. არა, ქვეყანა პოზიტიურად ვითარდება და პანდემიის დროსაც ეს პოზიტიური დინამიკა გარკვეულად შეფერხდა, მაგრამ ჩვენ შევძლებთ რომ დავძლიოთ, მაგრამ თქვენს უნდა გქონდეთ ამის სურვილი. თქვენს არ უნდა გასცეთ რეალობას და სიცრუით არ უნდა იცხოვროთ და არავის არ ჭირდება ის კარვები, რაც იქ არის და ქმნით ზედმეტ დაძაბულობა. თქვენ ოპოზიცია ხართ ხელისუფლების ნაწილი და იმედია რომ ამას ოდესმე გაათვითცნობიერებთ. და იმის ნაცვლად რომ აკრიტიკოთ 10 წლიანი გეგმები, რომელიც ძალიან სწორია, იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ ძირითად პრინციპებს და პრიორიტეტებს და მათ შორის თქვენც უნდა იღებდეთ ამაში მონაწილეობას. მოგიწოდებთ რომ როგორც ამ პარლამენტის წევრი და ამ ქვეყნის მოქალაქე გაათვითცნობიეროთ თქვენი მოვალეობები და აკეთოთ საქმე. სამწუხაროა რომ სწორედ ეს პოლიტიკური ძალა იწუნებს ყველაზე ხშირად ჩვენი ქვეყნის ევროკავშირთან დაახლოების ხარისხს
და სიჩქარეს. ნიშნის მოგებით სვამს კითხვებს ნატოში გაწევრიანების მზაობასთან დაკავშირებით და ხელს არ აწერს ევროკავშირის საბჭოს პრეზიდენტის ძალისხმევით და მედიაციით შექმნილ დოკუმენტს. წარმატებით შესრულება არ არის სადღეგრძელო, როგორც ხანდახან უწოდებენ ჩვენი კოლეგები იმ შედეგების შესახებ საუბარს, რასაც მივაღწიეთ და რაც საფუძვლად უნდა დავუდოთ 2024 წელს ევროკავშირის წევრობაზე განცხადების გაკეთებას. გამოწვევები ჩვენ შესაძლებლობად უნდა ვაქციოთ. მე არაერთი მრავალმილიონიანი პროექტი განმეხორციელებია საქართველოს გარეთ და ვისი რასაც ვლაპარაკობ. ეს შესაძლებლობები, ეს გამოწვევები ჩვენ შესაძლებლობად უნდა ვაქციოთ. საქართველოს უნდა აქციოთ და ამ გამოწვევებს ფეხი უნდა აუწყოთ. ძველადიანი ეკონომიკური განვითარების გეგმა და ხედვა ხელს უწყობს ქვეყნის სტაბილურ განვითარებას. მაგრამ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, და ასეთი ხედვით და გეგმით არის შესაძლებელი ეკონომიკის სწრაფი ზრდა. თუმცა მიუხედავად იმ კარვებისა და შეთანხმებების ხელმოუწერობისა შარშელის რომელიც ამ ყველაფერს ხელს უშლის. მივესალმებით მთავრობის აქტიურ ჩართულობას და უწყვეტ მუშაობას რუსეთ-საქართველოს კონფლიქტის მშვიდობიანი მოგვარების, იძულებით გადაადგილებულ პირთა და ლტოლვილთა უსაფრთხო და ღირსეული დაბრუნების ხელშეწყობის, ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები ჩვენი მოქალაქეებისთვის სხვადასხვა სახის დახმარების გაწევის მიმართულებით. ბოლო თვეებში ჩვენი ქვეყნისთვის არაერთი უმნიშვნელოვანესი მოვლენა მოხდა. მათ შორის აუცილებლად აღსანიშნავია ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს 2021 წლის 21 იანვრის გადაწყვეტილება 2008 წლის აგვისტოს ომის საქმეზე საქართველოს რუსეთის წინააღმდეგ. სხდომის დაწყებამდე რამდენიმე წუთით ადრე მოხდა დაპირისპირება ნაციონალური მოძრაობისა და გირჩის ლიდერებს შორის. ამ დაპირისპირების მიზეზი, როგორც მოგვიანებით გაირკვა, იყო იაგო ხვიჩიას მიერ სოციალურ ქსელში განთავსებული სტატუსი, სადაც ის წერს, რომ ნაციონალური მოძრაობა აკრიტიკებდა ოპოზიციის წარმომადგენლებს იმის თაობაზე, როდესაც ისინი საუბრობდნენ იმაზე, რომ უნდა შესულიყო ოპოზიცია მე-10 მოწვევის პარლამენტში, თუმცა როგორც ამ პოსტში იაგო ხვიჩია წერს, ახლა ნაციონალური მოძრაობა, რომელიც პარლამენტში შევიდა, თავად დაკავებული არის საპარლამენტო თანამდებობების გადანაწილებით. როგორც ჩანს, მათ შორის უკვე ეს სტატუსი გახდა პოლიტიკური გარჩევის საბაბი უკვე სხდომათა დარბაზში. იაგო ხვიჩა მათ სხდომათა დარბაზში ეუბნებოდათ იმას, რომ ნაციონალური მოძრაობის მიმართ მას შეურაცხყოფა არ მიუყენებია, უბრალოდ დააზუსტა ფაქტი. ფაქტი კი როგორც ლევან ხაბეიშვილი ირწმუნება, მდგომარეობს იმაში, რომ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ადგილი აქვს ფორმალური ხასიათის გადაწყვეტილებას. ისინი არაპირებენ საპარლამენტო კომიტეტებში მოადგილეების თანამდებობების დაკავებას. განსხვავებული პოზიცია დააფიქსირა მისგან იაგო ხვიჩა. მან თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობის განმარტება არის ტყუილი, ვინაიდან დღეს სპორტის კომიტეტმა აირჩია მოადგილედ მანუჩარ კვირკველია სწორედ ნაციონალური მოძრაობის რიგებიდან. ჩვენ კომიტეტებს მივმართეთ ფორმალურად, იმიტომ რომ ეს ფრაქციის ვალდებულება იყო. რაც შეეხება კომიტეტებში, ჩვენ რა თქმა უნდა უარს ვამბობ თავმჯდომარის თანამდებობას და შესაბამისად, როგორც კი ჩატარდება კომიტეტის სხდომები, ჩვენ ამ კენჭისყრაში მონაწილეობას არ მივიღებთ. შესაბამისად, ჩემი კოლეგების ნერვიულობა გარკვეულწილად ვფიქრობ, რომ არის ფუჭი. არა ოპოზიციასთან და ნაციონალურ მოძრაობასთან ქონოდათ კითხვები, არამედ რეალურად ვის ოპოზიციაშიც უნდა იყვნენ, აი მათთან დაესვათ საგნობრივი, ასე ვთქვათ, შეკითხვები. დღეს ჩემი დღე დაიწყო იმითი, რომ ძალიან ღირსეული კანდიდატი სპორტის კომიტეტის მოადგილედ ბატონი მანუჩარ კვირკველია, ოლიმპიური ჩემპიონი, დავამტკიცეთ თავმჯდომარის მოადგილედ. შესაბამისად, უბრალოდ არ მესმის რას ნიშნავს, ჩვენ არ გვინდოდა თავმჯდომარის მოადგილე, აბა მე ვინ დავამტკიცე დილით. შეიძლება ეს მერე გადაწყვიტეს, ასე რაც ასევე უცნაურია, იმიტომ რომ მე რასაც უყურებ, ძალიან ნორმალური ადამიანები ყავს, უმეტესობა წარდგენენ ნაცმოძრაობას კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილედ და რატო ამბობენ უარს არ მე რო ვთქვი, იმიტომ არ ვიცი, მანამდე ხო იყო. ამ წუთებში ისევ გამოდიან კომიტეტის თავმჯდომარები და ისინი საუბრობენ საკუთარი დარგების შესაბამისად იმ მიღწევებსა და გამოწვევებზე, რაც აქვს კომიტეტს, რაც აქვს ქვეყანას. მას შემდეგ, რაც ეს ფორმატი ამოიწურება, უკვე ადგილი და დრო დაეთმობა სწორედ ფრაქციის წარმომადგენლებს. ამ ფორმატში უკვე ოპოზიციის ლიდერებს საშუალება ექნებათ საკუთარი პოზიციები დააფიქსირონ პრემიერ-მინისტრის ანგარიშთან დაკავშირებით და ასევე იმ პოლიტიკურ დებატებთან მიმართებაში, რაც ამ წუთებში მიმდინარეობს. დღის ბოლოს კი მას
შემდეგ, რაც ამოიწურება უკვე პოლიტიკური დებატები, ირაკლი ღარიბაშვილს საშუალება ექნება უპასუხოს დეპუტატებს, სწორედ მათ გამოსვლებს გამოეხმაუროს. ირაკლი ღარიბაშვილს რეგლამენტის შესაბამისად აქვს იმის უფლება და საშუალება, რომ მან ისარგებლოს შემაჯამებელი სიტყვით. მადლობა თეონა მანაგაძე იყო ღია ეთერში.